მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი. ასეთ თემაზე. რა გელოდებათ? ტარო გაიშლება საჯაროდ ყველასთვის, ეს იქნება საჯარო გაშლა სქემის მიხედვით. 4 პოზიციად. პირველი შეკითხვა იქნება. პოზიტიური, კარგი ამბავი, რომელიც გელოდებათ კონკრეტულ პერიოდში. მაგალითად, ეს კონკრეტული პერიოდი რა უნდა იყოს? დავა კონკრეტოდ მოდით. ზაფხულის ბოლომდე პერიოდი. რითი იქნება გამორჩეული? აი ამ კარგი ამბებით. ნახოთ, რა კარგი ამბები მოხდება ზაფხულის ბოლომდე. თან ამოვიღოთ ხო არკანი, აი ამოვიღოთ პირველი. ეს მეორე. ნეგატიური მოვლენები, რა შეიძლება მოხდეს ზაფხულის ბოლომდე. ნახოთ. მესამე. როგორ წარიმართება სიტუაცია ზოგადად ზაფხულის ბოლომდე? როგორც კარგი, ასევე ნეგატიური თვალსაზრისით. რჩება ტაროსი. როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ პირველი შემთხვევაში და როგორ უნდა მოიქცეთ მეორე შემთხვევაში? როცა კარგი ამბები მოხდება და როცა ცუდი ამბები მოხდება. პირველი. კარგი ამბები. ზაფხულის ბოლომდე. პერსპექტივა. რვიანის კვერთხები. რაღაცა კარგი ამბავი მოქრის თქვენკენ, ძალიან კარგი ამბავი მოიჩქარის. შეიძლება ზოგმა ზურგიც კი შეაქციოს, იმდენად გამოიპაროს აი ეს პერსპექტივა, ეს დიდი სიხარული. ზოგმა კი უცბად აუღოს ალღო და უცბად ჩაებას ამ სიტუაციაში და გამოიყენოს ეს შანსი, ხო გესმით? ნახოთ ახლა მეორე. ნეგატიური ამბები, რომელიც შეიძლება მოხდეს ზაფხულის ბოლომდე. ნეგატიური ამბები, ნუ აქ ჩანს სტაგნაცია, სრული სტაგნაცია და ფიქრები რაზე იცით? არაფერზე. ფიქრები ამაზე, იმაზე, ძალიან ისეთი ქაოსური ფიქრებია. და მოდით მაინც დავა კონკრეტოთ ერთი, რა ფიქრებია ეს? ილისის ზაფხულის ბოლომდე. ჩანს სტაგნაციური მდგომარეობა, როგორც გითხარით, ფანჯარას მიუყურავ, ხმაური შემოდის რემონტის. აქ ჩანს, როგორც გითხარით, ფიქრები და სტაგნაციური თქვენი მდგომარეობა, რომ როგორი ნაბიჯი გადადგათ, გადადგათ თუ არა, რაღაცას აკვირდებით. რაღაცას ძალიან დიდი ხანი და დიდი მონდომებით აკვირდებით და იცით რა არის ამ დიდი დაკვირვებით თქვენ? თავარ პერსპექტივას უშვებთ ხელიდან. არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. გადადგით ნაბიჯი და გაიგებთ ბოლოს რა იქნება, როგორ იქნება, ხო? სტაგნაციურ მდგომარეობას ჯობს ისევ მოქმედება და აქტივობა. ეს დაიმახსოვრეთ და ოცნებიდან უნდა გამოხვიდეთ კიდევ. მესამე. ერთმთლიანობაში როგორი სიტუაცია ჩანს უახლოეს თვეებში ზაფხულის ბოლომდე? ნახოთ. ზოგადად თქვენ ჩანხართ გაძლიერებული და აინახეთ სიტუაციას იმორჩილებთ, შემოკარგოთ და თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. და ბოლო შეკითხვა. რას გირჩევთ ტარო? აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ არ დაუგდოთ ყური მბრძანებელ ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ, რომ თავის ჭკუაზე გაგატაროთ. ესეთი ადამიანები არიან მხოლოდ ენერგო ვამპირები. ისინი ცდილობენ, რომ რაღაცნაირად შეცვალონ თქვენი ცხოვრების კურსი, თავისი ინტერესებით გაცხოვრონ და ცხვირი ჩაყონ თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ ასეთ ადამიანებს დააფიქსირებთ თუ არა და შეამჩნევთ თუ არა, დაიჭირეთ მათთან დისტანცია და გაშორდით ასეთ ადამიანებს. ნახოთ შემდეგ,
რაგელოდებათ კიდევ კარგი და ბედნიერი. ხო, ეხლა როგორ უნდა მოიქცეთ პირველ და მეორე შემთხვევაში? პირველ და მეორე შემთხვევაში როგორ გირჩევთ და არა როგორ უნდა მოიქცეთ? პირველ და მეორე შემთხვევაში. პირველი შემთხვევა, როცა კარგი რაღაცები უნდა მოხდეს. კარგ რაღაცებს უნდა დაუპირისპიროთ თქვენი კარგი ენერგიები, პოზიტივი, აქტიურობა. ბრძოლა. უნდა იბრძოლოთ ამ პერსპექტივის განვითარებისთვის. სხვა გზა არ არის. იქნება წინააღმდეგობა. შეიძლება ვიღაცები ეცადონ, რომ ხელი შეგიშალოთ, მაგრამ თქვენი მაინც უნდა გააკეთოთ, თქვენსაც მაინც უნდა მიაღწიოთ. მეორე ვარიანტი, როცა საუბარი არის მაგალითად ნეგატიურ რაღაცეებზე ზაფხულის ბოლომდე, რამდენად არის პერსპექტივა თუ შანსი, რომ ნეგატიური ამბები მოხდეს? აი, ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეთ? ნახოთ, ნეგატიური სიტუაციების დროს როგორ უნდა მოიქცეთ? აქ ჩანს ისეთი კარტი ამოვიდა, რომ განეიტრალება ხდება ამ ნეგატიური სიტუაციების. აი ნახეთ, ათიანის თასები, დიდი კმაყოფილება, საკუთარ თავზე გამარჯვება, ყველანერი ნეგატივის დამარცხება. ზაფხულის ბოლომდე პერიოდი ჩანს ფრიად კარგი, ფრიად მშვიდობიანი, ფრიად ბედნიერი. აი ნახეთ კიდევ სიტუაციას თქვენ იმორჩილებთ, ესეც ამოვიდა. თქვენ და სიტუაცია. აი, კისერს უგრიხავთ პირდაპირ, ნახოთ. სურვილის ასრულება ჩანს, გადასარევი კარტები ამოდის. სურვილის ასრულება, ტუზის კვერთხები. რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. ერთი წამით მირეკავს ტელეფონი. სურვილების ასრულება ჩანს. ზაფხულის პერიოდში, ზაფხულის ბოლომდე. მე არ ვიცი რა არის ეს სურვილი, მე მგონი სასიყვარულო ურთიერთობაში გამართლება, აი დიდი ბედნიერება. ძალიან დიდ ბედნიერებაში ყოფნა. ეხლა ვნახოთ მეოთხე არკანი, აქ ბოლო არკანი ჩანს. ვინ არის აი ეს სიტუაცია, ეს ქალი, ვინც ცდილობს რაღაცნაირად ხელი შეშლას? იცით რა არის? უფროსი ქალი ჩანს, შეიძლება დედა იყოს. თქვენ მაინც თქვენს ასიზავთ, ნახეთ. თქვენ არ ჩანხართ აქ მარტო, შეიძლება თქვენი მეგობრები არიან და ქალები, არ ვიცი, ვიღაც საახლობლოა თქვენ და აი ეს ადამიანები. ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს, ხოლო რაც შეეხება ამ ადამიანს, რომელიც ხელს გიშლით, ის ჩანს რაღაცნაირად ზურგშექცეული. ეხლა მე მაინტერესებს, რას მოგიტანთ ეს ზაფხული თქვენ? ნახოთ, რა ბედნიერებას, რა სიკეთეს მოგიტანთ თქვენ ეს ზაფხული? ნახოთ. ეს ზაფხული მოგიტანთ ძალიან საინტერესო რაღაცებს. ერთის მხრივ ხომ დასრულდება რაღაცა ცუდი პროცესი თქვენ ცხოვრებაში, გაუგებრობა, ნერვიულობა კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, თითქოს მიუჩენთ ადგილს კონკრეტულ პიროვნებას, აი ამ ზაფხულში, იცით? ეს კონკრეტული პიროვნება წარსულში გადადის და მოდის თქვენკენ აი ეს ადამიანი. ეს ადამიანი და ის კონკრეტული პიროვნება არ გაინტერესებთ, ვინც გადადის წარსულში. ამას შეხედეთ, ხმალამოღებული ვიღაცა აბეზარი, რომელიც სულ განერვიულებთ, რომელიც არ ვიცი, როგორც ენერგოვამპირი ისე ჩანს. აი ეს ადამიანი გადადის წარსულში. კარგია, გილოცავთ. ხოლო აი ეს ადამიანი კი შემოდის თქვენს ცხოვრებაში, თეთრ ცხენზე, თეთრ რარსი ამხედრებული პიროვნება, რომელიც მოდის გრძნობებით. თასები, ეს არის გრძნობები. მოდით შევეკითხოთ ერთი, რამდენად გაღვივდება აი ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა. ნახოთ. თქვენ ჩანხართ მარტო და შეიძლება ითქვას, რომ გენატრებათ, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოსდეს ისეთი პიროვნება, რომელიც შეგიქმნით სულიერ კომფორტს და გაგაბედნიერებთ. აი ნახეთ, თქვენ როგორ ჩანხართ? მოწყენილი. მოწყენილი, მაგრამ ფინანსურად ასე თუ ისე კმაყოფილი. რა გინდა თქვენკენ მოდის ეს ადამიანი, ზუსტად აი თქვენკენ? და ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა.
თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა უკვე შემოდგომაზე. შემოდგომაზე. პიროვნება, რომელსაც უნდიხართ გულით და თქვენ კი ჩანხართ როგორც სამყარო საყვარელი ადამიანი. სამყარო გეხმარებათ ძალიან. ყველაფერში, ყველა სიტუაციაში, ადამიანებთან ურთიერთობაში. აი ნახეთ რა გამოჩნდა, შეყვარებულები. ჯერ თითქოს გაქვთ რაღაც ისეთი საუბრები, აზრების გაცვლა, გამოცვლა, მაგრამ თქვენ ორივეს ერთმანეთის მიმართ გაქვთ მიზიდულობა. თავარანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით, სამყარო სურს თქვენი ერთობა. მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს, აი ეს რაღაცა უნდა გადალახოთ. არ ვიცი რა პრობლემა, შეიძლება მისი მხრიდან, შეიძლება თქვენი მხრიდან. მოდით ნახოთ, ვკითხოთ. ამ პრობლემის გადალახვა როგორ ჩანს, ნახოთ. ამ პრობლემის გადალახვა როგორ ჩანს. პრობლემის გადალახვა ძალიან მშვიდობიანად არის. ჩანს წარმატებული გზა. აგრეთვე ვისაც დედობა უნდა ჩანს რომ გეყოლებათ ბიჭი, ეს დაიმახსოვრეთ. და აგრეთვე ჩანს, როგორ იცი, წარმატებული გზა. წარმატებული პალასა, უფრო სწორად წარმატებული პალასა, რომელ გზაზედაც გადიხართ. აი რომ მიტყვიან ხოლმე, ეს გზა მიგიყვანს ტაძრამდე? კი, ეს გზა მიგიყვანს ტაძრამდე. ესეთი პასუხია. მოდით ვნახოთ ახლა, რუნების ტაროსაც შევეკითხოთ ერთი არკანი, როგორ ხედავს თქვენს ზაფხულის პერიოდს, როგორ ხედავს. იმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა, უკვე ვამთავრებთ და რუნებს ვეკითხებით, თუ როგორ ხედავს ზაფხულის პერიოდს თქვენთან მიმართებაში. ზაფხულის პერიოდი თქვენთან მიმართებაში. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ძალიან ემოციური იქნება, ძალიან გრძნობიარე იქნება. აგრეთვე ცვალებადი მოგზაურობის პერიოდი, მოგზაურობის დრო იქნება. დაკვებათ თვალი. ვიღაცის თვალი დაკვებათ. არ ვიცი მე ეს არ არის შურიანი თვალი, ნამდვილად არ არის. ნახეთ წარმატებული გზა. მამაკაცური ნიშანი ამოვიდა აქ. ეს არის ტეივაზი. მამაკაცური ნიშანი და ამოდის აღმავალი გზა. მართალია ცოტა მძიმე, ცოტა რთული. და ცოტა დაძაბული გზა იქნება, მაგრამ წარმატება გარდაუვალი. იცით როგორი გზა იქნება? აი მამაკაცურ ძალას რო თხოულობს, გამძლეობას, ვაჟკაცობას, ოგესმით, რწმენას და იმედს. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. დაიმახსოვრეთ ახლა. შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ. ზაფხულის პერიოდი ჩანს ასეთი. აი ესეთი ჩემო მეგობრებო, მშვიდობიანი, კარგი და იღვლიანი და ძალიან ბედნიერი. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ჩავუსხდეთ აი ასე. და თქვენ გიცოდინებათ ინფორმაცია და ამ ინფორმაციით იქნებით დამშვიდებული, დაწყნარებული, გაწონასწორებული და გაფრთხილებული. მეტი რა გინდათ? ტარო გვეხმარება ასეთნაირად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.